ფორმალური დასრება, მისასალმებელი სიტყვები, ოფიციალური პროცედურები, პროტესტი და მადლობები. ასე გაიხსნა და დასრულდა დედაქალაქის მუნიციპალიტეტის ახალი მოწვევის საკრებულოს პირველი სხდომა. შემადგენლობას ლეგიტიმაცია ცესკოს თავმჯდომარემ გიორგი კალანდარეშვილმა მიანიჭა. Unebrivi ari adgilobrivi tvitmartveloba aris is mishnelovani organo da is akhortseles im mishnelovan sakmianobas romelsats adgilobrivi doneze sheutsli amomchveltan ushualo kontakti da kveqnis ganvitarebashi zalyan mishnelovani sitqis da sitqis tma da tsvlili shetana meshvide moatsvebis sakrebulos tamjdomaret partia kartuli otsnebis deputati georgi tqemaladze aerchies misi moadgineebits martveli partiis deputatebi iknebian ziritadi talandebobebi opozitsias ar shekhvda ზოგმაც თქვა რომ არც მიიღებდა. ოპოზიციონერი დეპუტატების თქმით ისინი საკრებულოში თანამდებობებისთვის არ არიან, რადგან ეს საკრებულო თბილისის მაცხოვრებლების რეალურ არჩევანს არ ასახავს. ამის მიუხედავად ამბობენ რომ მუშაობას უკეთესი თბილისისთვის გააგრძელებენ. ცხადია რომ დღეს ოპოზიციის წარმომადგენლობა საკრებულოში არ ასახავს იმ ნებას რომელიც გამოხატული იყო 2021 წლის არჩევნებზე ოპოზიცია აპირებს რომ იყოს ძალიან აქტიური თბილისის საკრებულოში და საკრებულო გახდეს ის ადგილი სადაც თბილისელების პრობლემებზე მსჯელობა მიმდინარეობს და ოცნება აპირებს ყველა თანამდებობა თავად დაიკავოს რადგან ჩვენ კარგად ვიცით რომ ეს ორგანიზაცია არის მიდრეკილი ერთპიროვნული მართლობისკენ და მთელი ჩვენი სტრატეგია მთელი ჩვენი დღესასწრები გახლავთ ის რომ ბოლო დაუსვათ ერთპიროვნულ მართლობას, ვიმუშაოთ ბალანსზე. ისევ და ისევ ფასადური დემოკრატიის, ვითომ დემოკრატიის, თუნდაც კანდიდატურების წამოყენების და მათი არჩევნების პროცედურა, როგორც წარიმართა ყველამ კარგად ნახეთ, არანაირი განხილვა, არანაირი ალტერნატივები, თვითო პოზიციაზე თვითო კანდიდატურა, ერთი კენჭისყრით, არანაირი ბიოგრაფიები და მხოლოდ იმის განმარტება, რომ ამა თუ იმ კანდიდატს ჩვენ ყველანი კარგად ვიცნობთ. პირველი სხდომა ფორმალური ნაწილის შემდეგ პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებმა პროტესტის ნიშნად დადოვეს. გარეთ გამოსულებმა კი თქვეს, რომ ამ საპროტესტო აქტის მიუხედავად საკრებულოში რჩებიან და უკეთესი თბილისისთვის იბრძოლებენ. ჩვენი პროტესტის მთავარი მიზეზი არის ის, რომ ამ რეჟიმმა შეიწირა ჩვენი კოლეგა ნუგზარ ფუტკარაძე. ჩვენ თანამდებობებზე ვამბობთ უარსცხადია. და ჩვენ აქ არ ვართ თანამდებობებისთვის, ჩვენ აქ ვართ იმისათვის, კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ვიბრძოლოთ და ვიმუშაოთ იმისათვის, რომ შევუქმნათ ჩვენ მოქალაქეებს გარკვეული კეთილდღეობა. ოპოზიციის შეხედულებებს და დამოკიდებულებას არ იზიარებენ მართველ პარტიაში. ქართული ოცნების დეპუტატების განცხადებით მეშვიდე მოწვევის საკრებულო სუსტად ასახავს თბილისელთა პოლიტიკურ განწყობებს და პირობას დებენ რომ დედაქალაქისთვის სასიკეთო გადაწყვეტილებებს მიიღებენ. საკრებულო სრულად ასახავს იმ რეალობას, რაც დღეს ქალაქში არის. თბილისის მოსახლეობის უდიდესმა ნაწილმა მხარდაჭერა გამოუცხადა კახი კალაძეს და მის გუნდს და ჩვენ მომავალი 4 წლის განმავლობაში ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ყველა ის დაპირება, რაც გაცემული იყო წინა საარჩევნო პერიოდში, შესრულდეს და ჩვენ ყველამ ერთად ვიცხოვროთ უკეთეს ქალაქში. ეს არის ჩვენი ნომერ პირველი ამოცანა დღეს საკრებულოში. საკრებულო შემადგენლობის უმრავლესობას ქართული ოცნება 29 დეპუტატით წარმოადგენს. დანარჩენი 21 დეპუტატი კი ოპოზიციური პარტიებიდანაა. მათ შორის 13 დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან, 4 პარტია საქართველოსთვის, 2 ლელოდან, 1 კი ანადოლიძის პარტია ხალხისთვის წარმომადგენელია. ალეკო კვეტაძე, ევრონიუს ჯორჯია.